დღეს ქართული ოლიმპიელები ლონდონში მიემგზავრებიან 35 სპორტსმენისგან შემდგარი გუნდი 12 სხვადასხვა სახეობაში ასპარეზებს. საქართველოს მთავრობამ ათლეტების დასახალისებლად სოლიდური ფულადი პრემიები დააწესა. ყველა ვინც ოქროს მედალს მოიპოვებს, ჯილდოდ 1.200.000 ამერიკულ დოლარს მიიღებს. ვერცხლის მედლოსანი 30.000 დოლარით დასაჯილდება. ბრინჯაოს კი 20.000-ით. აღსანიშნავია, რომ ოქროს მედლისთვის ამოდენობის პრემია ოლიმპიადის მონაწილე არც ერთ ქვეყანას არ აქვს დაწესებული. მეორე ადგილზე მყოფ აზერბაიჯანს გამარჯვებულისთვის 510.000 ამერიკული დოლარი აქვს გათვალისწინებული. ყველა დანარჩენ ქვეყანას კი ჯილდოები 250.000 დოლარზე ქვემოთ აქვს და განსაზღვრული. ქვემხარდასაჭერად